გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ქვეყნის მასშტაბით უამინდობა და ყინვა მომდევნო დღეებში შენარჩუნდება. 23-დან 25 თებერვლის ჩათვლით დასავლეთ საქართველოში კვლავ მოსალოდნელია თოვლი, ზოგან ძლიერი. სანაპირო რაიონებში ძლიერი დროგამოშვებით კი ძალიან ძლიერი ქარია მოსალოდნელი. ზღვაზე 4-6 ბალიანი შტორმი. საქართველოს მთიან და მაღალმთიან რაიონებში ზოგან ნისლი, ქარბუქი და ზვავსაშიშროებაა. რაც შეეხება დედაქალაქს, სინოპტიკოსების პროგნოზით დღეს თბილისში შესაძლოა მოთოვოს. დღეისთვის, როგორც დასავლეთ, ისე აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში ველოდებით თოვლს, გზებზე ველოდებით მოყინულობას. რაც შეეხება ჩვენს დედაქალაქს, დღეისთვის, დღის ბოლოსთვის შესაძლებელია მცირე თოვლი იყოს, მაგრამ ამაღამ და ხვალ ველოდებით დროგამოშვებით მცირე თოვლს. ასეთი თოვლიანი და ნალექიანი ამინდი ძირითადად გაგრძელდება 23-25 თებერვლის ჩათვლით. დასავლეთ საქართველოში, ესე იგი, ქარის გაძლიერება გვაქვს 20-25 მეტრი წამში სანაპირო ზოლში და დღისით 28 მეტრ წამამდე ზოგან შესაძლებელია მოიმატოს და ზღვაზე 4-6 ბალიან შტორმს ველოდებით.